მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, ვაგრძელებთ ვიდეოების ჩაწერას, მოსმენას, ყურებას და ურთიერთ თანამშრომლობას ტაროს არხზე. თქვენთვის დღეს გაიშლება ლენორმანი და ჩვეულებრივი კარტი. ჩვეულებრივი კარტი, რომელიც ყველამ ვიცით. Ai scarti, ithavsebs taros informatsias, ase tavisi informatsiats aks. Ai magatat ekusianis kvertkhebi taroshi aris gza, shvidobiani gza da kartshi ki zogjer tsremlebi, zogjer puli da ase shemdeg. Kargit, dges minda visaubro tkentan ase temaze, rats aris dges tkentvis qvelaze mishnelovani. Marto dges ki ara, konkretulat dges ki ara. Saertot ai dres tkveni sapikrali. Dghevandel dres tkveni samomavlo sapikrali. Rats aris dghistvis tkventvis qvelaze da tkventvis qvelaze didi sapikrali da risi miqtseva ksurt. Ai ase. Ak me maqs skema shedgenili. Pirveli shegitva ikneba aseti. Tkveni ganzqoba. Modit vnakhot tkveni ganzqoba. Pirveli. Meore tkveni survili. Tkveni survili. Mesame, tkveni survili rom iqos ise rogorc natrobt. Mesame, samqaros khelshetsqoba am sakmeshi. Meotkhe, khelshemshleli faktorebi. Da mekhute, samqaros rcheva. Modit es iqos pirveli varianti. Romeli variantits rezonirdeba tkventan mimartebashi, anu miesadageba tkvens arsebul tskhovrebas, kho? Ai იყოს თქვენი ვარიანტი. Ისე რომ თქვენზეა ისევ არჩევანი. Კიდევ და კიდევ შეგახსენებთ რომ არ გააセრიოზულოთ არც ერთი ინფორმაცია, არც ერთი პროგნოზი, რასაც თქვენ მოისმენთ ტაროდან. Რამდენადაც ეს არის ჯერ ერთი საჯარო გაშლა და მეორეც ჩვენ ცხოვრებას მაინც მართავთ ჩვენი ჭკუით, ჩვენი გონებით და არა ტაროტი. Არავითარ შემთხვევაში ტაროტი არ უნდა ვმართოთ. Პირველი შეკითხვა, თქვენი განწყობა დღეისთვის, რასაც თქვენ გრძნობთ, აი თქვენი ჩანაფიქრის მიმართ. აბა ვნახოთ. თქვენი ჩანაფიქრის მიმართ. აქ ჩანს მამაკაცის ფიქრები. შეიძლება ეხლა მამაკაცი მიყურებდეს, ეს არის მამაკაცის ფიქრები საყვარლის სტატუსით ამ სიტუაციაში. ამ მამაკაცის ფიქრები არის მიმართულია ქალის მიმართ. ვნახოთ, აბა შევხედოთ. Შევხედოთ, შემდეგ გავაგრძელოთ. Ისევ აი აქ ვეკითხები. Რამდენად, როგორ გითხრათ, რამდენად სიკეთის მომტანია აი ეს ჩანაფიქრი მისთვის? Ვნახოთ, რამდენად სიკეთის მომტანია ეს ჩანაფიქრი მისთვის. ოთხიანი სწავები ამოვიდა. Მოდით იცით რა არის, მე შევწყვიტავ აი ამ არკანების ჩვენებას და ეს რაღაცნაირად ემსგავსება ხოლმე თითქოს ტაროს გაკვეთილია. რაღაც აი ესეთი. ოთხიანი ხმლები. Ოთხიანი სწავები იგივე. Ეს არის დარდი. დარდი, რომლიდანაც უნდა ამ ადამიანს რომ გამოვიდეს და დააღწიოს თავი როგორმე. Ამისათვის რას მიმართავს? Აბა ვნახოთ, მისი მცდელობები. მცდელობები, ისევ აქ ვეკითხები. Აბა ვნახოთ, რას მიმართავს მისი მცდელობები? რას მიმართავს? Ეს არის სამიანის ხმლები. Taroshi არის სამიანის ხმალი, როგორი რაღაცა იცით, რომ აი სიყვარულს პირდაპირ კლავს, აი ეს სამი ხმალია გულში ჩარჭობილი. Რას მიმართავს? Ეს შეიძლება იყოს მაგიური ჩარევა. Აბა შევხედოთ, რამდენად არის ეს მაგიური ჩარევა. Მაგიური ჩარევა. Ქალბატონის მიმართ, იცით როგორი რაღაცა. Ეს ეხება გრძნობებს. Ქალბატონი ამოვიდა აი ამ სამიან ხმალთან ერთად, სამიან ყავებთან ერთად. Ამ მამაკაცის მცდელობა არის არასიყვარულის მოკვლა, არამედ ნუ რაღაცა ურთიერთობაზე ზეგავლენას ახდენს, ნუ რაღაცნაირად. Შეიძლება აქვს მას რაღაცა უნარები. Შევხედოთ, აბა, რას მოუტანს აი ესეთი მცდელობა მას. Ეს შეკითხვა მაქვს შემდეგ.
მეორე თქვენი სურვილი რომ იყოს ისე როგორც ნატრობთ მეორე აბა ვნახოთ თქვენი სურვილი რომ იყოს როგორც გინდათ აი ისე რომ იყოს აქ ამოვიდა პაჟის კვერთხები კი რა თქმა უნდა სურვილი გაქვთ ძალიან დიდი მესამე სამყაროს ხელშეწყობა ამ საქმეში აბა ვნახოთ სამყარო როგორ გიწყობთ ხელს ამ საქმეში აბა ვნახოთ სამყარო ზეციური ძალები ოთხიანის თასები კი ბატონო ხელშეწყობი არის ხელშემწყობი არის ნამდვილად რაღაცა თითქოს ეს პროცესი დაწყებულია სათქვენოდ თქვენი ინტერესების მიხედვით. დაბა ვნახოთ აქვე შევეკითხები კიდევ რა მოყვება აი ამ პროცესს. ამ პროცესს მოყვება შვიდიანის თასები, შვიდიანის თასები. Ну, იცით რა არის რაღაცა ოცნებაში ყოფი ადამიანის არკანი ამოვიდა ოცნება შვიდიანის თასები ეს არის ოცნება რომ თქვენ გინდათ რომ იყოს აი ასე იცით სურვილს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სურვილს ვიზუალიზაციას როცა ადამიანს სურს აი კონკრეტულ პიროვნებასთან ურთიერთობის დაჭერა ასე ვთქვათ და მასთან ურთიერთობის განახლება თუ არ ვიცი ესე იგი საითაც და ვიზედაც ვფიქრობთ ჩვენ იქით მიდის ჩვენი ენერგია თქვენ თუ ფიქრობთ ამ ურთიერთობაზე დიდი ალბათობით აიწყობა ეს ურთიერთობა იმიტომ რომ აქ ჩანს თქვენი ოცნება როცა ოცნებობს ადამიანი ის გარკვეულწილად რაღაც ვიზუალიზაციასაც ახდენს აი ამ პროცესის ვიზუალიზაციას ანუ წარმოდგენებს ის იმყოფება წარმოდგენებში შემდეგ ვნახოთ აბა მეოთხე ხელშემწყობი ფაქტორები რა გიწყობთ ხელს? შეიძლება ვინ გიწყობთ ხელს? აბა ვნახოთ. რა გიწყობთ და ვინ გიწყობთ ხელს? ხელშემწყობი ფაქტორები ჩემო კარგო, არ მოგატყუებთ. მე მგონი ხედავთ კიდევაც, ვერც მოგატყუებთ, აბა ბატონო, აიღეთ. ეს არის ტუზის ყვავი. ამოტრიალებული თანაც. ხელშემწყობი ფაქტორები მაინც და მაინც არ გაქვთ. მაინც და მაინც არ ჩანს. აი ამ გრძნობასთან დაკავშირებით. თქვენ თუ მოინდომებთ თუ ჩარევთ რაღაცა სხვადასხვა ძალებს ან თქვენს ვიზუალიზაციას, ეს უკვე სხვა საქმეა, მაგრამ აი ესეთნაირად არ არის, ნახე, ხელს არ გიწყობთ. ესე იგი, სამყაროს ხელშეწყობა ამ საქმეში, მესამეში ამოვიდა ოცნება, ნახეთ, მესამეში, აი აქ რომ ოცნებაში იმყოფებით თქვენ რომ იქნება ეს ურთიერთობა და გაგრძელდება და ასე შემდეგ და მეოთხეშიც ამოვიდა ხელშემწყობი ფაქტორები ფაქტიურად 0 ხელშემწყობი ფაქტორები 0-ზე უფრო მეტი დიდი უსიამოვნება შეიძლება რაღაცა დიდი რაღაცა მოყვეს ემოციური გარღვევა მეხუთე სამყაროს რჩევა მეხუთე სამყაროს რჩევა ვნახოთ აბა რას გირჩევთ სამყარო ამ სიტუაციაში აქ ჩანს გზა ის რასთან დაკავშირებით ამოვიდა ახლა ექვსიანის მონეტები ექვსიანის მონეტები აბა ვნახოთ რასთან დაკავშირებით ცხრიანის თასებთან ერთად ამოვიდა ექვსიანის მონეტები თქვენი გზა მიდის მაინც იცით საით ცალკე მარტო მარტოობისკენ მიდის ნუ აი ამ გრძნობიდან რაღაცა გამოყოფილი განცალკევებული მე შემეძლო ეხლა ეს ინფორმაცია გამელამაზებინა და მეთქვა რომ თქვენ იქნებით ერთად აი ასე ერთად გაგრძელდება ეს ყველაფერი მოდით შევეკითხოთ ლენორმანსაც შევეკითხოთ როგორ ხედავს. ეს არის პირველი ვარიანტი და გავშლი კიდე მეორე ვარიანტს. რომელი ვარიანტიც მიესადაგება თქვენს არსებულ სიტუაციას, აი ეს იქნება თქვენი. ეს მამაკაცი ამოვიდა, მამაკაცის ინფორმაცია ეს. იმიტომ რომ პირველი ვარკანი ამოვიდა მამაკაცი. მოდით ვნახოთ აბა აქ რა შეკითხვა შეიძლება დავსვათ თქვენ ერთად მოდით ვნახოთ იმიტომ რომ ვინაიდან თქვენ გაინტერესებთ ესე იგი ის რაც დღეისთვის თქვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი აი ამ ტიპისთვის ამ ადამიანისთვის არის ეს
situația ძალიან მნიშვნელოვანი დღეისთვის. Გამაფრთხილებელი არკანი ამოვიდა ჩემო კარგო, მინდა რაღაცა გაითვალისწინოთ, რაღაცა შეცდომა არ დაუშვათ, იმიტომ რომ საერთოდ მე ვფიქრობ, რომ აი ამ სიტუაციაში ყოფნა თქვენთვის არის შეცდომა. Გამაფრთხილებელი არკანი. Ხო, ეს იყო პირველი ვარიანტი. Მოდით ვნახოთ, იცით, მიიღეთ ახლა ეს ინფორმაცია, სერიოზულად კი ნუ მიიღეთ. Მიიღეთ როგორც გაფრთხილება. გაფრთხილება რომ ჩვენ გაფრთხილებს ტარო, ეს არის ფსიქოლოგიური. Მოდით ასე მივიღოთ, ეს არ არის ტაროს გაშლა და აი მივიღოთ როგორც ფსიქოლოგიური რჩევები, რომელსაც გვირჩევს ტარო, რა სიტუაციაში როგორ მოვიქცეთ. Ვნახოთ ახლა მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი. Პირველი ვარიანტი ასეთი იყო. Ახლა მეორე ვარიანტი. Საუბრობთ, რაც არის დღეისთვის თქვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი და რაც გსურთ, რისი მიღწევაც გსურთ. Მოდით ვნახოთ. Რისი მიღწევაც გსურთ. Პირველი, თქვენი განწყობა. Მეორე, თქვენი სურვილი, რომ იყოს ისე, როგორც ნატრობთ. Მესამე, სამყაროს ხელშეწყობა ამ საქმეში. Მეოთხე, ხელშემშლელი ფაქტორები. Ხელშემშლელი ფაქტორები. Და მეხუთე, სამყაროს რჩევა. Ეს არის მეორე ვარიანტი. Რომელიც კიდათ ის მიიღეთ. Პირველი, თქვენი განწყობა დღეისთვის, რაც არის დღეისთვის თქვენთვის პირველი საფიქრალი და უმთავრესი და რისი მიღწევაც გსურთ. Ეს არის დაკავშირებული ესეც სასიყვარულო რაღაცა სფეროსთან არის დაკავშირებული. Ხო გეუბნებით, აი ყველას აინტერესებს სიყვარულის ამბავი. Ყველას უნდა სიყვარული, ყველას. Არა, ძალიან კარგია ეს ყველაფერი, მაგრამ კი არ უნდა გაართულოთ და კი არ ტრაგედიაში კი არ უნდა გადაიყვანოთ ეს გრძნობა ხალხო. Თქვენი განწყობა, სასიყვარულო განწყობა, რაღაც გზა ჩანს და ფიქრები ჩანს. აბა შემდეგ ნახოთ აქვე ჩავეკითხები. აი აქ ჩანს ეს უკვე ქალბატონის ინფორმაცია. თქვენი გრძნობები წაბლის ფერტმიანი მამაკაცის მიმართ. Მამაკაცი რომელიც არის სადღაც 35 წლამდე, რაღაც აი ესე. აბა ვნახოთ ახლა აქვე ჩავეკითხები ამ მამაკაცის გრძნობები თქვენს მიმართ, შევეკითხოთ. ამ მამაკაცის გრძნობები თქვენს მიმართ, თქვენ იმედი გაქვთ რომ ისე იქნება ყველაფერი როგორც გსურთ. სხვათა შორის ყველა ადამიანშია აი პატარა ჯადოქარი, ზოგში მეტი, ზოგში ცოტა ნაკლები. ჩვენ შეგვიძლია ადამიანების ყურადღების მიპყრობა ჩვენი ვიზუალიზაციით, ჩვენი ყურადღებით, ჩვენი მენტალური აი ამ უნარებით. ვიზედაც ვფიქრობთ, იქით გვზავნით ენერგიებს. აი ეს არის აქსიომა, ეს დაიმახსოვრეთ. Razedat ვფიქრობთ, იქით გვზავნით ჩვენ ენერგიებს. Რა სიტუაციაზედაც ვფიქრობთ, იმ სიტუაციას ვწვევავთ ჩვენი ენერგიებით. აი აქ ამ შემთხვევაში თქვენი იმედი და თქვენ გეფიქრებათ ამ მამაკაცზე, ნახეთ, აი გეფიქრებათ, აი ამ წაბლის ფერტმიან მამაკაცზე გეფიქრებათ და იმედი გაქვთ რომ ყველაფერი ისე იქნება როგორც თქვენ გსურთ. Მოდით შევეკითხოთ თქვენი სურვილი, რომ იყოს ისე როგორც ნატრობთ. Როგორ ხედავს აი ამას? თქვენ ახლა მარტო გრძნობთ თავს, გინდათ შეხვედრა და ჩანს კიდევაც შეხვედრა ამ პიროვნებასთან, რომ არა აი ეს მესამე პირი, რომელიც ამოყვა ამ ადამიანს ამოყვა ეს. ეს არის დაოჯახებული მამაკაცი. Და ამასთან ერთად ამოვიდა აი ეს ქალბატონი, რომელიც არ არის ბედნიერი თავის მხრივ ამ პიროვნებასთან. Სავარაუდოდ ეს მამაკაცი არის დაოჯახებული და თქვენ გეფიქრებათ ამ პიროვნებაზე. Ვნახოთ აბა ამ პიროვნების განწყობა თქვენს მიმართ. იქვე ჩავეკითხები, იქვე მეორე შეკითხვაზე. ამ პიროვნების განწყობა თქვენს მიმართ.
ამ პიროვნების განწყობა, ამ მამაკაცის განწყობა თქვენს მიმართ. Ეს არის უარყოფითი გრძნობები, ნეგატიური გრძნობები, ხუთიანის ხმლები ჩანს. Ну, ტაროში ხუთიანის ხმლებია, აქ კი ხუთიანის ყვავები. Моклет ამ ადამიანს მიაქვს თქვენთან, თქვენგან ენერგია და მეორე მნიშვნელობაც არის, რომ რაღაცა უსიამოვნება მოაქვს ამ პიროვნებას თქვენთვის. Შეიძლება უკვე მოგიტანათ კიდევაც. Ეს არის ცინიკოსი ადამიანი, ეს ადამიანი ატარებს ნიღაბს, რომ გონიათ რომ ისეთია, მაგრამ სულაც არ არის ისეთი, არის აგრესიული ადამიანი. Თავისი აგრესიით ფარავს თავის სისუსტეს, პიროვნულ სისუსტეს, ისე რომ იცოდეთ, ამ პიროვნებას გიხასიათებთ. Შეიძლება თქვენ იცოდეთ უკვე ეს პიროვნება ისეთი რომ არის. Ხო, თავისი აგრესიით მალავს თავის ძალიან დიდ სისუსტეებს და მინდა რომ გადაიხედოს ეს თქვენი გრძნობები, უბრალოდ გისურვებდით და რომ არ ღირს ამ პიროვნებაზე ფიქრი. Visat genișna, tehla este informația. Mesa me, samgaroș, helseț, obam, sakmeși, na hotaba, rogorgit, obtuscuen, samgaro, ai amurtir tobași. Ak gamuștit, tkven. Tkven gamuștit, rogorgit, corzinebași, nam opi, an ehlacim opebit, corzinebași. Bav na hot, rogormos, on samgaro, tkveni, eskadat, spati, leba, da es pikrebi. Samianis kvertxebi amodis. Icit rogori situatsia. Tkveni survili. Da am mamakatsis mkhridan upro dakvirvebis kvesh khart. Es mamakatsi tkven gakvirdebat. Obyekti khart tkven mistvis, rogor dakvirvebis obyekti. Nu gaxtebit nuravisi obyekti ra. Nuravisi obyekti nu gaxtebit, iqavit zlieri, gaiketet ai eseti damtsavebi. Da, vinc ecteba, da, ușurat, tkven sivceși șemocras, is vegar ședzleps, mas chauvardeba, ase vtkat, kovzi natsarshi. Ai chemtan, ai ak maksme, labradoritis kva, romelic, iskhlitavs, ai aset negativur energieps. Tkven sheidzinet, da, iqavit datsulebi. Ara marto labradoriti mitsavs, aramet avantiurinis kvebi, romelic ari uzlieresi damtsavi. Energeticulat. Ho, შემდეგ ეს იგი სადვარდ გაჩერებული. Მეოთხე, ხელშემშლელი ფაქტორები, რას თქვენ გიშლით ხელს აი ამ ურთიერთობაში. Ხელშემშლელი ფაქტორები, რასაოც არის, როგორც პირველ ვარიანტში, ისე ამ ვარიანტშიც ამოვიდა ზუსტად ამ შეკითხვაში. Აი ხო თქვენ თვალწინ ავჭეხე, ხო? თქვენს თვალწინ დაუმონტაჟებლად ავტვირთავ მე ამ ვიდეოს YouTube-ზე. Ხო, ეს ამოვიდა, ესე იგი რომელია მეოთხე ხელშემშლელი ფაქტორები. Გაციეთ, გამოციეთ, არაფერი არ მოხდება ამ ურთიერთობაში, არაფერი. Მე იცით რა არის, პოპულარული არის ის ტაროლოგი, ვინც სულ საამებელ ინფორმაციას იძლევა, რომ გაგიხაროთ გული და ასე შემდეგ. Მეც ამას ვცდილობ, მაგრამ როცა ამოდის ასეთი ინფორმაცია, ну კი ვცდილობ რომ რაღაცნაირად გავალამაზო, მაგრამ ну თქვენ ცხედავთ ახლა აქ, ამას ვერ დავმალავ. Აქ ამოვიდა ემოციური გარღვევა, ამოვიდა ტუზის ყვავი და სწორ პოზიციაში კი არა, უფრო გაორმაგებულად, აი ქვემოთ. Ანუ ამ სიტუაციაში რა ხდება, იცით, ემოციური გარღვევა, ჯანს რომ აი ამ პიროვნებაზე არღეს თქვენი ნერვიულობა. Რამდენადაც არ არის არც თქვენი ტოლი, არც თქვენი სწორი. Გამიგეთ კარგად, არც ფიზიკურად და არც მენტალურად. ის იმყოფება ბევრად უფრო დაბალ დონეზე და თქვენ უნდა როიტყვიან, შეიყვაროთ საკუთარი თავი და აი იცით რა, შეაფასოთ, დააფასოთ საკუთარი თავი, ვინაიდან თქვენ არ იცით საკუთარი თავის ფასი. Მოდით აი ასე ვთქვათ. Აბა ნახოთ, ყველას კი არ უნდა გაუყადროთ თავი. Ara, ყველას არ უნდა გაუყადროთ თავი ნამდვილად. Იმიტომ რომ როგორ რაღაცაა, იცით, იესოს სიტყვები საარიყოს, ნუ დაუყრი ღორს ბრილიანტებს, რამე თუ მან არ იცის მისი ფასი. Ამიტომ ყველას არ უნდა გაუყადროთ თავი, ყველას არ უნდა დაელაპარაკოთ. Ვინაიდან ისი ფიქრებს, რომ აი ვინაიდან მე ახლა მელაპარაკება, ესე იგი მე ცნობს, რომ თავისი ტოლი ვარ, თავისი წორი ვარ. Იმას იმდენი შეგრებაც არ აქვს, რომ ეს ყველაფერი გაიაზროს თუ ვისთან აქვს საქმე და ვის ესაუბრება.
Arabdin picri aragut. Amitom tkvenudai picrot, am olaperce tkvenudai izrunudat, tkvenudai gauptkvedet sakutar imidž, sakutar tavs, sakutar scheuls, da, ase shemdeg, da, sakutar energetikas. Modit vnahot ehla meotre, meotre khelshemshreli faktorebi. Khelshemshreli faktorebi. Ai nahet tuzis qvavi. Ეს ტუზის ყვავი უშლის ხელს აი ამ დაოჯახებას. Ნუ რა თქმა უნდა, აქ ჩანს ადამიანი, რომელიც არ არის თავისუფალი, ხო ესია? Ეს თქვენციც. თქვენც იცით და ეს არ არის ხო უცხო. Ვიღაცაზე რეზონირდება ეს ინფორმაცია და მისთვის ნაცნობი იქნება ეს ყველაფერი. Მოდით ასე ვთქვათ, ყველაფერზე თქვენში არის უკვე ამაზე პასუხები. Ეს თქვენც კარგად იცით. Უბრალოდ აი აქ რაც ჩანს ვიღაცაზე ვიღაცის ცხოვრებას მიესადაგება. Მეხუთე სამყაროს რჩევა. Სამყაროს რჩევა როგორი აბა? Ნახოთ, ოთხიანი თასები ამოვიდა. Სამყარო გირჩევთ, რომ მიხედოთ საკუთარ ცხოვრებას, რომ თქვენ შეგიძლიათ საკუთარი ცხოვრების უფრო გალამაზება და სწორი გზით წაყვანა. Აბა, ნახოთ, სწორი გზით წაყვანა, ესენი ამიღო. Სწორი გზით წაყვანა. Aba vnahot, ramdenat ari perspektiva, rom tkven sor gzas dainakhavt, im gzas gauqvebit. Shevkhedot. Sor gzis danakhva. Ki batono. Sor gzis danakhva gamovida, es aris taroshi triumfaluri svla, gamarjvebit svla. Ainakhet, minda gachvenot. Triumfaluri svla. Vigatsebis dakhmarebit. Vigats adamianebis dakhmarebit, romodats undat tkveni bedniereba. Romodats shestkivat tkvenze guli. Rotsa tkven gakhvalt ai am gzaze, arda gaviçqdet rom am adamianebs madlireba da madloba utkhrat. Madlireba gamokhatot tkven am adamianebis mimart. Კიდევ რა შეიძლება აქ შევეკითხო და ზოგადად ვნახოთ აბა, მოდით სულ ცალკე. Პირველი ვარიანტისთვის ცალკე და მეორე ვარიანტისთვის ცალკე შევეკითხოთ, რამდენად ბედნიერად ხედავს თუ ამაზე ცალკე ჩავწერო. ცალკე ჩავწერ მოდით ამას. Რამდენად ბედნიერად ხედავს ამ ადამიანებს ერთი წლის მერე ვნახოთ. Იცით ამას აი ცოტა ხანში ჩავწერ ვიდეოს და ავტვირთავ. Კარგით, დღეს ახლა ამითი დავასრულოთ ჩვენი საჯარო გაშლა. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. Თქვენ იმყოფებოდით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშალა ლენორმანი და ჩვეულებრივი, ჩვეულებრივი აი ასეთი პოკერის კარტი რომელიც მე პირადად ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ თავის ინფორმაციაც აქვს და ტაროს ინფორმაციასაც ითავსებს. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაპეთ და ლაიქეთ მოწონებაზე. Თითოეული თქვენი ლაიქი ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. Ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ, რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.